კიდევ ერთხელ მოგესალმებით. პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს მეცხრე არხი საინფორმაციო სამსახური ახალ ამბებს 3 საათზე. თამთა სანიკიძე გაგაცნობთ. ხმაურია ნაციონალური მოძრაობის ოფისთან სამშენებლო კომპანია დექსუსის მენაშენეები მმართველ გუნდს რუსუდან კერვალიშვილის პასუხისგებაში მიცემას სთხოვენ. მენაშენეების აქცია ამხანაგობა 80-დარვის დამფუძნებლის თვითმკვლელობის გამო დაიწყო. ვრცელდება ცნობა, რომ გიორგი ზურაბიშვილმა თავი კომპანია დექსუსთან, ანუ ძველ ცენტრ პოინტთან დავის გამო მოიკლა. აქციაზე ჩვენი კორესპონდენტი გიორგი მანჯავიძე იმყოფება, რომელსაც ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთავთ. გიორგი, პირველ რიგში რა ხდება ამ აქციაზე, რა მოთხოვნები აქვთ მონაწილეებს? გეტყვით ახალ დეტალებს გიორგი ზურაბიშვილის თვითმკვლელობასთან დაკავშირებით. ჩვენ 12 საათიან გამოშვებაში ვთქვით, რომ ეს იყო მან თვითმკვლელობა ღამის 2 საათზე ჩაიდინა, თუმცა ჩვენ ეს ყველაფერი გადავამოწმეთ და აღმოჩნდა, რომ ამ ადამიანმა გუშინ დღის 12 საათისთვის თავისი სახლის საცხოვრებელი კორპუსის სარდაფში ჩამოიხჩო თავი. როგორც მეზობლები ამბობდნენ, ეს ადამიანი მას შემდეგ, რაც მისი ბინა დააყადაღეს დაახლოებით მარტის თვეში, მას შემდეგ 3 თვის განმავლობაში ეს ადამიანი ძალიან ცუდად იყო და მას ნერვიულობის ნიადაგზე დიაბეტის დაემართა. რაც შეეხება თავად ამ აქციას, დაზარალებულ მენაშენეთა ასოციაციამ ნაციონალურ მოძრაობასთან აქცია გამართა იმ მოთხოვნით, რომ ქალბატონ რუსუდან კერვალიშვილი არ შეიყვანონ ნაციონალურ მოძრაობის სიაში და აგრეთვე ეს ადამიანები მოითხოვენ რუსუდან კერვალიშვილის გასამართლებას. იმ ხელა სტრესია თვითეული ჩვენგანისათვის, ყველა ვერ უძლებს. ყველას ფსიქიკა და სხვადასხვა არა, ვერ უძლებს. ნამდვილად მამაჩემიც მაგას ემსება, ამის ნერვიულობას ემსხვერპლა. რატო უნდა მივიდეს ამის თვითმკვლელობამდის? რატო უნდა მიიყვანოს ხალხი? როდესაც თავისი ნაშრომი ყველა თუ კი რაიმე უშრომია, ჩადეს ამ ბინის გულში, იმიტომ რომ ბინა ქონოდა ყველას, ხო? პირადად ქალბატონ რუსუდან კერვალიშვილს და შესაბამისად რჩეულიშვილებს, მაია და ვახტანგ რჩეულიშვილებს და მათ დამაგვირგვინებელ დღევანდელ დექსუსს. აქვს არაერთი დანაშაულებები ჩადენილი. არ შეიძლება პარლამენტში სამომავლოდ იჯდეს ადამიანი, რომელსაც დანაშაული აქვს ჩადენილი. გამოიძიონ, დადასტურდება აღნიშნული. ჩვენ მოვითხოვთ, რომ ასეთი ადამიანები არ იყვნენ პარლამენტში. რაც შეეხება კომპანია დექსუს, იქაც ხადებენ, რომ ამ ადამიანის თვითმკვლელობასთან მათ კომპანიას არანაირი კავშირი არ აქვს. თავად თვითმკვლელობის დეტალებს და თავად ამ აქციის დეტალებს უკვე მოგვიანებით სხვა გამოშვებებში შემოგთავაზებთ. გიორგი მანჯავიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მოქალაქე მაკა ლატარია საკუთარი გატაცების ფაქტზე პროკურატურას მიმართავს. დაზარალებული ითხოვს სასჯელ აღსრულების დეპარტამენტში მომხდარ ფაქტზე სასწრაფო გამოძიება დაიწყოს. მოქალაქე სასჯელ აღსრულების სამინისტროს მაღალჩინოსნის ძმას მუქარასა და ძალადობაში ადანაშაულებს. პარტია განახლებული საქართველოსთვის წევრის დედა ცოტა ხნის წინ პროკურატურის შენობასთან მივიდა. იქ იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი იმედა დარსალიაც, რომელსაც ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთავთ. იმედა, გისმენთ? იმედა, შენ პირდაპირ ეთერში ხარ და გისმენთ? ანცუთებში მაკა ლატარიას განცხადებაში აქვს მთავარ პროკურატურაში სისხლის სამართლის საქმეზე გამოძიების დაწყების მოთხოვნით. როგორც ის თავად ამბობს, ის მოითხოვს დამნაშავე ჩინოვნიკების დასჯას. ის ჩვენთან ერთად პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. ვის დასჯას ითხოვთ ამ წერილით? მე ამ წერილით სამჯამად ვითხოვ საქართველოს საჯარო სრულების დეპარტამენტის და პრობაციის თავმჯდომარის ბატონ დავით კაკუას დასჯას, მისი ძმის ხობის რაიონის კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის უფროსის დიმა ჭაკუას დასჯას და ვითხოვ საქართველოს საჯარო სრულების დეპარტამენტის და პრობაციის თავმჯდომარის პირველი მოადგილის გიგა მკურნალაძის დასჯას. გაგაიძლიათ კიდევ ერთხელ დაწურლებით ვითხრათ, რა მოხდა საშეღლასრულების დეპარტამენტის ეზოში? ანუ გუშინ 20 ივნის სადღაც პირველი წუთებზე შემიყვანეს საშეღლასრულების დეპარტამენტის შენობაში, მანქანაში საჭესთან მჯდომი გახდათ, ზემოცნებული პიროვნება დეპარტამენტის პირველი მოადგილე გაგამკურნალაძე და დეპარტამენტის თავმჯდომარის ძმა დიმა ჭაკუა. და ვიყავი მაგათ ზემოქმედების ქვეშ, მუქარის და დაშინების ქვეშ. ანუ მემუქრებოდნენ და უშუალოდ საათნახევარი ვიყავი საჯარო აღსრულების დეპარტამენტის ეზოში. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ფიზიკური? დიახ, ფიზიკური შეურაცხყოფები და იყო მუქარები. ჩვენ ამ თემასთან დაკავშირებით დღეს დავუკავშირდით საჯარო აღსრულების სამინისტროს პრესამსახურს, თუმცა მათ უარყვეს, რომ ასეთი პიროვნება არ იციან.
მადლობთ, იმედა ის იყო პირდაპირ ჩართვა პროკურატურის შენობიდან და იმედა დარსალია. არათანაბარი პოლიტიკური გარემო ოპოზიციისთვის შექმნილი დაბრკოლებები, დაშინების ფაქტები, გაეროს სპეციალური მომხსენებელი ახალ ანგარიშს აქვეყნებს და საქართველოს პოლიტიკური სიტუაციის გაუარესებაზე წერს. მშვიდობიანი შეკრების საკითხებში ორგანიზაციის სპეციალური წარმომადგენელი მაინა კიაი წერს, რომ ქვეყანაში ადამიანის სამოქალაქო, პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური და კულტურული უფლებები დაცემის გზაზეა. ნაწყვეტი ანგარიშიდან სამწუხაროდ პრეზიდენტ სააკაშვილის ნებური მართლობის პირობებში საქართველო ნორჩი დემოკრატიული ქვეყნის ნაცვლად ავტორიტეტულ სახელმწიფოდ იქცა. ჩნდება საფუძვლიანი ეჭვები მიემართება თუ არა საქართველოს თავისუფალი სამართლიანი და კონკურენტული არჩევნებისკენ, წერს გაეროს წარმომადგენელი და ხელისუფლებას კონკრეტულ რეკომენდაციებს აძლევს. კიაი მიიჩნევს, რომ საარჩევნო კამპანიის დაფინანსების შეზღუდვა თავისუფალი არჩევნების პრინციპს არ უნდა ეწინააღმდეგებოდეს. ამავე ანგარიში მომხსენებელი შეშფოთებას გამოთქვამს და შიშობს, რომ კონტროლის პალატა მოქალაქე და პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონი მოქალაქეთა წინააღმდეგ არ გამოიყენოს. გამჭვირვალობა საქართველოს წევრი კი მოხსენებას დადებითად აფასებს და აცხადებს, რომ საერთაშორისო ზეწოლა კიდევ უფრო უნდა გაძლიერდეს. ხელისუფლება სამწუხაროდ არ დგავს იმ ნაბიჯებს, რომელიც მან პირადად შეპირდა, ქალბატონი კლინტონიდან დაწყებული, დამთავრებული ნებისმიერ თუნდაც ევროპულ ლიდერებამდე. ეს იქნება თანაბარი საარჩევნო გარემოს შექმნა. მას მედიის საკითხებში, ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების თუ არ გამოყენების საკითხებში და ასე შემდეგ. დღესდღეობით საქართველოში ყველა პოლიტიკურ მოთამაშეს თანაბარი შესაძლებლობები არ ეძლევა და რა თქმა უნდა ეს არის პრობლემატური და ხელისუფლებამ ამას ყველაფერს უნდა მიხედოს და ეს პრობლემები უნდა გადაჭრას. საქალაქო სასამართლო ფონდ კომაგის არჩევნებზე განაჩენს 27 ივნის გამოიტანს პროცესი ცოტა ხნის წინ დასრულდა. კომაგი იმ გადაწყვეტილებას ასაჩივრებს, რომლის მიხედვით ბიძინა გიორგობიანის მიერ 90,000 ევროს ჩარიცხვის შემდეგ კონტროლის პალატამ ფონდის ანგარიშები დააყადაღა. დღევანდელ სხდომაზე ბეჟაშვილის უწყების წარმომადგენლებმა სასამართლოს გიორგობიანის წინააღმდეგ 52 გვერდიანი მტკიცებულებათა პაკეტი წარუდგინა, რის შემდეგაც კომაგის ადვოკატებმა ამ მტკიცებულებების გასაცნობად 3 საათი ითხოვეს, თუმცა მოსამართლემ მხოლოდ 9.5 საათიანი დრო გამოყო. სხდომაზე კომაგის ადვოკატებმა რამდენიმე შუამდგომლობაც დააყენეს, მაგრამ მოსამართლემ არც ერთი მათგანი არ დააკმაყოფილა. ჩვენ წარუდგინეთ სასამართლოს მტკიცებულებები, რომელთაც დასტურდება, რომ არავითარი პოლიტიკური მიზანი ან პოლიტიკური კავშირი, როგორც ან ქართულ ოცნებასთან, ან სხვა რომელიმე პოლიტიკურ ორგანიზაციასთან არც კომაგს და არც ბიძინა გიორგობიას არ გააჩნიათ და არც გააჩნდათ. წარუდგინეთ ასევე ოფიციალური წერილები ქართული ოცნების ხელმძღვანელობისა და საპასუხოდ სამწუხაროდ ვერანაირი არგუმენტი ჩვენ ვერ მოისმინეთ. ახალგაზრდა იურისტები კონტროლის პალატის წინააღმდეგ არასამთავრობო ორგანიზაცია ქართული ფეხბურთის კომაგის დაჯარიმებას უკანონოდ მიიჩნევს. ასოციაცია განცხადებას არცელებს, სადაც წერია, რომ ქართული ფეხბურთის კომაგს კონტროლის პალატის მიერ ნახსენე პერიოდში არც იურიდიული და არც ფიზიკური პირებისგან შემოწირულობა არ მიუღია. არ გამოუყენებია ფინანსური რესურსები საარჩევნო მიზნებისთვის, რაც მის მიერ წარმოდგენილი საბანკო ანგარიშების ამონაწერებიდანაც ჩანს. ორგანიზაციის ფინანსური ბრუნვა 30 მაისიდან 4 ივნისის ჩათვლით ნულისტულია. ტოლია. სამთავრობო ორგანიზაცია აზრით, ქართული ფეხბურთის კომაგის ანგარიშების დაყადაღება და 5000 ლარიანი სანქცია კანონს არღვევს. შეგახსენებთ, რომ 2 ივნის ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა ქართული ფეხბურთის კომაგი უკანონო შემოწერილობების გამო სამართალ დამრღვევად გამოაცხადა. 29 ივნის გახდება ცნობილი აღუდგენენ თუ არა ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობა. სააპელაციო სასამართლო გადაწყვეტილება სწორედ ამ დღეს გამოაცხადებს. სხდომა დღეს გაიმართა და მასზე მხარეთა მტკიცებულებები განიხილეს. ბიძინა ივანიშვილის ადვოკატები პირველი ინსტანციის გადაწყვეტილებას დაუსაბუთებელს უწოდებენ და ამბობენ, რომ პრეზიდენტის წარმომადგენლებმა საკუთარი მტკიცებულებები ვერ დაასაბუთეს. დღევანდელ პროცესს ეკაბესელია მანანა კობახიძე და სპეციალურად მოწვეული ამერიკელი ადვოკატი ბენჟამენ შიუ აკვირდებოდნენ. ვერნერ მტკიცებულება ვერ წარმოადგენს, თქვენს რომ სატელეფონო საუბრითო დადასტურდაო რაღაცა გარემოება, როცა უთხარი სატელეფონო საუბრით რა გარემოება დადასტურდა, სატელეფონო საუბრის დამადასტურებელი მტკიცებულება ვერც სატელეფონო ჩანაწერის, ვერც სატელეფონო ოქმის წარმოადგენა ვერ შეძლეს. ამ სასამართლო სააპელაციო ინსტანციას
აქვს დღეს შანსი და შესაძლებლობა, რომ ის სირცხვილი, რომელიც ჩიშის გამო ჩაიდინა ქვეყნის პირველმა პირმა, მიხეილ სააკაშვილმა, როდესაც ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობა ჩამოართვა, ხაზი მინდა გაუსვა, შიშის გამო მიიღო მანეს გადაწყვეტილება. აი, სირცხვილი სასამართლომ შეუძლია აარიდოს ქვეყანას. იმის გათვალისწინებით, რომ ბოლო პერიოდში, განსაკუთრებით ბატონ ბიძინა ივანიშვილთან მიმართებაში და კოალიცია ქართული ოცნების მიმართ, სასამართლო იღებს აბსოლუტურად დაუსაბუთებელ, უკანონო და უსაფუძვლო გადაწყვეტილებებს, რა თქმა უნდა, მე მოლოდინი იმისა, რომ ეს სასამართლო ამ შემთხვევაში გაბედავს და მიიღებს კანონიერ გადაწყვეტილებას არ მაქვს. რამდენიმე წუთში გახდება ცნობილი, დარეგისტრირებს თუ არა პარლამენტი მასთქერის საინიციატივო ჯგუფს. საპროცედურო საკითხთა კომიტეტში სხდომა ცოტა ხნის წინ დაიწყო. თუ დეპუტატები ინიციატორთა მოთხოვნას დააკმაყოფილებენ, მაშინ მასთქერის პრინციპის პარლამენტში განსახილველად ხელმოწერების შეგროვება დაიწყება. ნოდარ ჩაჩუა მუშაობს პარლამენტში დილიდან. ნოდარ, რა მოლოდინი აქვთ მასთქერის ინიციატორებს დღევანდელი სხდომის მიმართ? დიახ, თამთა უკვე დაწყებული აქვს საპროცედურო საკითხთა კომიტეტის სხდომა, სადაც საინიციატივო ჯგუფთან დაკავშირებით მსჯელობენ. სწორედ ამ საინიციატივო ჯგუფმა უნდა დაიწყოს 30,000 ხელმოწერის შეგროვება მასთქერისა და მასთოფერის პრინციპით. სულ რამდენიმე წუთში გახდება ცნობილი, დააკმაყოფილებს თუ არა ხათუნა გოგორიშვილის კომიტეტი, ასე ვთქვათ, საინიციატივო ჯგუფის მოთხოვნად და დაარეგისტრირებს თუ არა ამ საინიციატივო ჯგუფს. უფრო დეტალურად თუ რა პროცედურები უნდა გაეროს კამპანია ეს შენგეხება, მისი ერთ-ერთი ორგანიზატორი, ჟურნალისტი მაგდა პოპიაშვილი ისაუბრებს ჩვენთან პირდაპირ ეთერში. მაგდა, მოგესალმებით. მსგავსი ტიპის ინიციატივა, ასე ვთქვათ, მასთქერის მოთხოვნით ინიციატივა პარლამენტში თქვენ უკვე შემოტანილი ჰქონდათ და რომ მოლაპარაკებები უშედეგოდ დასრულდა. ანუ ამ შემთხვევაში რის იმედი აქვს ეს შენგეხებას და ანუ აქვს თუ არა ვალდებულება უკვე, ანუ რა აძლევს ვალდებულებას პარლამენტს, ასე ვთქვათ, რომ განეხილონ ეს საკითხი? ის რაც ჩვენ ქონდა შემოტანილი, ეს არ იყო ინიციატივა, ეს იყო საკანონმდებლო წინადადება. განსხვავება სწორედ ეს არის, რომ საკანონმდებლო წინადადების შემთხვევაში პარლამენტს საკუთარი ნებასურვილის მიხედვით შეუძლია გადაწყვეტოს, მიიღოს თუ არა ეს საკითხი განხილვაში და ჩაატაროს თუ არა შესაბამისი საკომიტეტო მოსმენები და შემდეგ უკვე პარლამენტის ხდომა ამ საკითხთან დაკავშირებით. საკანონმდებლო ინიციატივის შემთხვევაში პარლამენტი ვალდებულია განხილოს ეს საკითხი, პლენარულ სხდომაზე გაიტანოს და გადაწყვეტილება მიიღოს. დღეს ხათუნა გოგორიშვილის კომიტეტი, საპროცედურო საკითხთა კომიტეტი განხილავს. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ მოგცემს თანხმებას ნებართვას და ჩვენს მოთხოვნას დააკმაყოფილებს. ამის შემდეგ ჩვენ უკვე დავიწყებთ 30,000 ხელმოწერის შეგროვებას. იმედი მაქვს, რომ ერთი კვირის ვადაში ამ ხელმოწერების შეგროვებას შევძლებთ და საზოგადოება, რომელიც დღემდე ხარში უდგას კამპანიას, იქნება ძალიან აქტიური და ამის შემდეგ ჩვენ უკვე შემოვიტანთ უკვე საკანონმდებლო ინიციატივის სახით. და რაც მთავარი, აქ მე მინდა დავაზუსტო, რომ ინიციატივა შეეხება მხოლოდ და მხოლოდ ეგრეთ წოდებული მასკერის და მასტოფერის პრინციპების დანერგვას კანონმდებლობაში და აღარ ვეხებით ყველა იმ საკითხს, რომელიც საკანონმდებლო წინადადების შემოტანისას იყო გულისხმობი, იგივე საარჩევნო დღის პროცედურებთან დაკავშირებულ შენიშვნებს და ასე შემდეგ. ეს ხდება ერთადერთი მიზეზის გამო, რომ ყველაზე პრინციპული, ყველაზე მნიშვნელოვანი დღეისათვის არის სწორედ ამ პრინციპების დანერგვა. დღეისათვის არის სწორედ მედიათანობრობის პრინციპი, რაც ძალიან დიდწილად განაპირობებს საარჩევნო გარემოს გაჯანსაღებას და ზოგადად არჩევნების ლეგიტიმაციას საბოლოო ჯამში. აქედან გამომდინარე, მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი მოქალაქეები იქნებიან მზად იმისთვის, რომ ხელი მოაწერონ წინასწარ ჩვენ ყველას, თუ დღეს იქნა თანხმობა და მოგვეცემა ნებართვა, წინასწარ ვაცნობებთ მოსახლეობას სად, როგორ, რანაირად შეეძლებათ მათ ხელის მოწერა და შემდეგ უკვე ეს ყველაფერი შეგვიძლია. დიდი მადლობა კამპანია ეს შენგეხებას ერთ-ერთი ორგანიზატორი მაგდა პოპიაშვილი საუბრობდა სწორედ იმ მიზეზებზე, რატომ უნდა ასე ვთქვა დაარეგისტრიროს დღეს საინიციატივო ჯგუფი საპროცედურო საკითხთა კომიტეტმა. თუ კითხეს გოგორიშვილის კომიტეტი დაარეგისტრირებს ამ საინიციატივო ჯგუფს, მაშინ სავარაუდოდ ერთი კვირის განმავლობაში უკვე საინიციატივო ჯგუფის წევრები ხელმოწერების შეგროვებას დაიწყებენ, 30,000 ხელმოწერის შეგროვება მასთქერისა და მასთოფერის პრინციპის მოთხოვნით. ეს ყო ნოდარ ჩაჩუა და პირდაპირი ჩართვა პარლამენტიდან და კიდევ ერთი აქცია მედიის უფლებების დასაცავად. ამ წუთებში თბილისში საყვირების აქცია იწყება. ჩემი უფლება, ვიცოდე, ასეთია ლოზუნგი შეკრების, რომელსაც კოალიცია ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთამართავს. მსვლელობა რუსთაველის ძეგლიდან დაიწყება და სააკაძის მოედანთან დასრულდება. აქციის ორგანიზატორები მედიაზე ზეწოლის შეწყვეტასა და ინფორმაციის ხელმისაწვდომობას მოითხოვენ.
რასახის თანამშრომლობა ექნება სახალხო კრებას კოალიცია ქართულ ოცნებასთან. ამ თემაზე დღეს პრაიმ ტაიმის პრეს კლუბში რესპუბლიკური პარტიის წევრმა ვახტანგ ხმალაძემ ისაუბრა. მისი თქმით, არ იგეგმება ერთ პოლიტიკურ ძალად გაერთიანება. ხმალაძის განმარტებით საუბარია კრების რამდენიმე წევრზე, რომელთა მაჟორიტარობის კანდიდატებად დაყენების შემთხვევაში კოალიცია კონკრეტულ ოლქში საკუთარ კანდიდატურას მოხსნის. ამავე პრეს კონფერენციაზე ხმალაძემ კატეგორიულად უარყო ინფორმაცია, რომ ქართულ ოცნებაში კრების წევრთა გაერთიანებას რესპუბლიკელები უშლიდნენ ხელს. სახალხო კრების შემადგენლობაში არიან პირები, რომლებთანაც შესაძლებელია, შესაძლებლად მიაჩნია ქართულ ოცნებას თანამშრომლობა, მათ შორის არჩევნების პერიოდში, ანუ გარკვეული შეთანხმებების მიღწევა, თქვათ, მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქებში კანდიდატების თაობაზე. იუსტიციის მინისტრის მოადგილე ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშს დადებითად აფასებს. ანგარიში საქართველო ტრაფიკინგთან მებრძოლ ქვეყნებს შორის მოწინავე ადგილზეა და ის პირველ კალათაში ინარჩუნებს ადგილს, აცხადებს თინა ბურჯალიანი. იუსტიციის სამინისტროს მონაცემებით 2011 წელს ქვეყანამ ტრაფიკინგის შემთხვევები წარმატებულად გამოიძია და 5 ადამიანი პასუხისგებაში მისცა. ბურჯალიანის პრეს კონფერენციას ტრაფიკინგის მსხვერპლთა დაცვის ფონდის დირექტორიც დაესწრო. მარინა მესხი ამბობს, რომ ანგარიში ნახსენები რეკომენდაციების მიუხედავად საქართველო ტრაფიკინგთან ბრძოლის კეთხში მაინც წარმატებული ქვეყანაა. საქართველო საბედნიეროდ ბოლო 5 წელია და წელსაც კვლავ არის ეგრეთ წოდებული პირველი კალათის ქვეყნების რიგში, რაც გულისხმობს, რომ ჩვენს მიერ გატარებული ღონისძიებები, როგორც კანონმდებლობის თვალსაზრისით, ასევე პრაქტიკული თვალსაზრისით არის ეფექტური. ჩვენი გეოგრაფიული მდებარეობა ძალიან გუწყობს ხელს, რომ სატრანზიტო ქვეყანაც ვიყოთ ტრაფიკინგისათვის და ასევე ვართ მიმღები ქვეყანაც, თუმცა ეს მიმღები ფუნქცია შესუსტდა ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში, მაგრამ ძირითადად მაინც ვრჩებით დონორ და სატრანზიტო ქვეყანად. ფასიანი ატესტატების საბუთების დაჩქარებულ ვადებში გაცემა 20-დან 50 ლარამდე ეღირება. გადაწყვეტილება სამოქალაქო რეესტრში მიიღეს. სიახლეა ისიც, რომ სასკოლო ატესტატებს მოსწავლები სამოქალაქო რეესტრის სხვადასხვა ოფისში მიიღებენ. იუსტიციის სამინისტროში ამბობენ, რომ ახალი ინიციატივით სკოლებს მუშაობა უფრო გაუმარტივდებათ. არიან ადამიანები, რომლებსაც კრიტიკულად სჭირდებათ მეორე დღეს, მესამე დღეს, მეხუთე დღეს, რომ გამოგვერჩია ეს ადამიანები და ვისაც სჭირდება და არ ჭირდება, ყველას გინდა თუ არა იმ დღეს არ მოეთხოვა და ასე წყვეტა არ ყოფილიყო, თქვით, რომ დასტანდარტეს და გარანტირებულად მე-10 დღეს მიიღებთ ამას უფასოდ, მაგრამ თუ ვინმეს განსაკუთრებული ინტერესი აქვს, შეუძლია აქ საშუალება რომ დაჩქარებული საფასური გადაიხადოს და 5 დღეში, 3 დღეში, 2 დღეში და იმავე დღესვე მიიღოს ატესტატი. ჭავჭავაძის 72 ნომერში მცხოვრები მოსახლეობა გაზონიდან მრავალწლიანი ენერგების გადატანას აპროტესტებს. ადგილობრივები ამბობენ, რომ ხეების გაჩეხვით ეკოლოგია ბინძურდება და საფხულის პერიოდში მათ საცხოვრებელ სახლებში სიცხის გამო ცხოვრება გაუსაძლისი გახდება. მოსახლეობის ინფორმაციით დაცარიელებულ გაზონზე მალე მშენებლობის დაწყებაც იგეგმება. არის ინფორმაცია, რომ აქ უნდა აშენდეს ორი კომერციული ობიექტი და მთლიანობაში ქალაქში ერთ გოჯი მიწას აღარტოვებენ, ერთ ხეს აღარტოვებენ. თუ კი სადმე რაიმე საშუალებას ნახავენ, რომ ან ფული გააკეთონ ამ ხეების გაადგურების ხარჯზე, ან თუნდაც ადმინისტრაციული შენობები უფრო გამოაჩინონ და ამითი ფიარი გაიკეთონ, პოლიცია იქნება ეს თუ გამგეობა, მზად არიან ყველა ხე მოკლან. სრულად შემთხვევი დავინახე, როგორ თხრიდნენ 10 წლის ნარგავებს გაზონზე. ზუსტად აი ჩვენ სახლთან ეს გაზონი ჩვენ მეზობლებმა თვითონ გავალამაზეთ, შევკრიბეთ ფული, დავრგეთ ხეები და გვიხაროდა რომ ასეთი ამწვანებული და კარგი სანახავი უბანი, პატარა უბანი გვქონდა. ინციდენტი დიდუბეში მეტრავალი 20 ნომერში საცხოვრებელი სახლის საყრდენი კედელი ჩამოინგრა. სახლი ნინოცხოიძეს ეკუთვნის, რომელიც ამბობს, რომ კედლის ჩამონგრევამდე შესაბამის სამსახურებს არაერთხელ მიმართა, მაგრამ დახმარება ვერ მიიღო. ფაქტს უკვე გამოეხმაურნენ სალომე ზურაბიშვილის პარტიიდან. მამუკა ბალიაშვილი რაიონულ გამგეობას სასწრაფო რეაგირებასა და სახლის გამაგრებას თხოვს. დიდუბეში უღურეთის რაიონის გამგებლის მოადგილე კი ამბობს, რომ გამგეობა სამშენებლო ხარჯების 60%-ს დაფარავს. დანარჩენი 40%-ის გადახდა კი დაზარალებულს მოუწევს. ლაპარაკი უკვე მიუხვდა ემიგრაციის პრობლემასთან დაკავშირებით. 2003 წლიდან ჩვენ არაერთი განცხადება გვაქვს შეტანილი, როგორც გამგეობაში, ისე ჯანდაცვის სამინისტროში, პარლამენტში, საკრებულოში,
ყველა დონეზე, სადაც კი შეიძლებოდა ამის თხოვნა, ჩვენ ვითხოვდით დახმარებას. დღეს მე იმედ ვიტოვებ, რომ ადგილობრივი გამგეობის წარმომადგენლები მოახდენენ აღნიშნული შენობის რეაბილიტირებას. ჩვენ ვსადვართ აი შემდეგი თვის პირველიდან 10 რიცხვამდე, რომ შემოიტანოს ჩვენი წილი 60% გადავიხადოთ მოსახლეობის ამ მოქალაქის სასარგებლოდ ამ სახლის გამაგრებაში. რუსავის კოლონიაში გარდაცვლილი პატიმრის ოჯახი გარდაცვალების მიზეზების დადგენას ითხოვს ირაკლი მდინარაძის ცხედარი სახლში ჩოხატაურის რაიონის სოფელ ბუკნარშია დასვენებული. ოჯახის წევრები თვითმკვლელობის ვერსიას გამორიცხავენ და ძალადობრივ სიკვდილზე საუბრობენ. 95 წლის პატიმრის გარდაცვალების შესახებ ოჯახს არა საპატიმროს ადმინისტრაციამ, არამედ მდინარაძის თანამესაკნემ ტელეფონით აცნობა. პატიმრის მეუღლის ინფორმაციით ცხედარს ყელისა და თავის არეში დაზიანებები აღენიშნება. რაღაცა კანონები იცვლებაო. ხო და 2000 დოლარი მინდაო, რომ ადვოკატის ფულიო, რომ ადვოკატი ვნახო თუ აქ არის ადვოკატიო. ხო და გამკეთებსო რაღაცას საქმესო. მე ვეთქი ციხეზე. და მქონდა ერთი კონკრეტული ვიღაცის ტელეფონის ნომერი, ვინც არ ვიცი ვინ იყო. და გითხრა რომ 15 წუთში მოვალო. მაგრამ იმის მერე გავიდა 3 საათი, რა თქმა უნდა არ გამოჩნდა არავინ, მერე მოვიდა ჯარისკაცი. ვიღაც ჯარისკაცი იმის იქ. და გითხრა რომ ესე ცოტა ხანში მზად იქნება შედარი კატაპულტობე გამოძახებულიო. შემდეგ მოვითხოვეთ რომ ვინმე გამოვიდეს და გამოვიდა ერთი, არ ვიცი ვინ იყო. ვიცე პოლკოვნიკი იყო წოდებით. გამოვიდა და გითხე ვირა რატომ მოკდა კაცმე. არ ვიციო. ვინ იცის ვის შეძლო გითხო მეთქი. ეგეც არ ვიცი. კლებისგან დაზარალებული მოსახლეობა სოფალ აკურაში ფერმერებს ნადირმა 30 სული ცხვარი დაუგლიჯა. ბოლოს შემთხვევა გუშინგვიან საღამოს მოხდა. კლების შემოსევის დროს ფერმის მეპატრონეები ადგილზე იყვნენ, თუმცა მათ 34 ცხვარიდან მხოლოდ 4-ის გადარჩენა მოახერხეს. ადგილობრივები ხვებიან, რომ ეს მტაცებელთა თავდასხმის პირველი შემთხვევა არ არის. ბოლო ერთი კვირის განმავლობაში გურჯაანსა და თელავის რაიონებში კლების შემოსევის უკვე მე-4 შემთხვევა დაფიქსირდა. ადგილობრივები სამონადირეო ჯგუფის შექმნას მოითხოვენ. ძაღლების ხმა გავიგე, მაგრამ არ გამოხედე. მე გავიგე ხმაური, ფეხის ხმა. გამოვიდა დავინახე ნახევარზე მეტი ცხვარი გამოსულია, გამონგრეულია ფარისი ისა კარების მხარე და ეს ერთი მგელი მარცხენა მხარეს გაიქცა, მეორე მგელი კიდე ცხვარს გახვა. ძალიან გახშირდა ამ ბოლო დროს მგლების შემოსევა. ძალიან დიდი ზარალი ვნახეთ, 3500 ლარამდე არის ზარალი. ჩვენი სოპერდაპარ ეთერში უბრუნდები და ავიაკატასტროფა მოხდა ინდონეზიაში. ქვეყნის შეერაღებული ძალების თვითმფრინავი დედაქალაქ ჯაკარტაში ჩავარდა და საცხოვრებელ სახლებს დაეცა. დაიღუპა 6 ადამიანი. კატასტროფის შედეგად დაზიანებულია 8 საცხოვრებელი სახლი. ფოკერის მარკის F-27 თვითმფრინავი სასწავლო ფრენას ასრულებდა. მუსლიმანი ძმების პარტია ფართომასშტაბიანი აქციებით იმუქრება და რევოლუციურ სცენარს არ გამორიცხავს. მიზეზი საპრეზიდენტო არჩევნების შედეგების გამოცხადების გადავადება. ეგვიპტეში შექმნილ მდგომარეობას მუსლიმანი ძმების სახელმწიფო გადატრიალებად აფასებენ. ქაიროში გავრცელებული ცნობებით ქვეყნის შეარაღებული ძალები დედაქალაქებში უკვე იწყებენ მობილიზაციას. ინფორმაციას სამხედრო საბჭო კატეგორიულად უარყოფს. პარალელურად ცნობები ვრცელდება ეგვიპტის ექს-პრეზიდენტთან დაკავშირებითაც მუბარაკი ისევ კომაშია. თუმცა ექიმების შეფასებით მდგომარეობა სტაბილურია. სამხედრო საბჭომ ჩვენი უფლებების შევახა, ჯერ პარლამენტი დაითხოვეს, ახლა საპრეზიდენტო არჩევნების შედეგების მოპარვასაც აპირებენ. ეგვიპტის საპრეზიდენტო არჩევნებს შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანიც გამოეხმაურა. ჰილარი კლინტონმა სამხედროებს ძალაუფლების დათმობისკენ მოუწოდა. მისი განცხადებით ხელისუფლების გადაცემა კონსტიტუციური გზით უნდა მოხდეს. სამხედროებმა ეგვიპტელი ხალხისათვის მიცემული პირობა უნდა შეასრულონ და ძალაუფლება გამარჯვებულს გადასცენ. ჩვენ ჯერ კიდევ არ ვიცით, ვინ გაიმარჯვა არჩევნებში, მაგრამ არმიამ დანაპირები უნდა შეასრულოს. ქმედება, რომელიც მათ გასულ კვირაში ჩაიდინეს, ვითარებას ძაბავს. სამხედროები მმართველობაში არ უნდა ჩაერიან. იტალიელი ჟურნალისტი სირიაში სიკვდილს გადაურჩა. სააგენტო ანსას რეპორტიორი დამასკოდან 100 კილომეტრში ავტომობილების კოლონასთან ერთად მოძრაობდა, როდესაც ერთ-ერთ მანქანას ბომბი დაეცა. შემთხვევის შედეგად 1 ადამიანი დაიღუპა და 3 დაიჭრა.
სირიაში მყოფ გაეროს დამკვირვებლებს ჩინეთი ობიექტურობისა და ნეიტრალიტეტის დაცვისგან მოუწოდებს. განცხადება გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომაზე ჩინეთის წარმომადგენელმა გააკეთა. შეგახსენებთ, რომ სირიასთან დაკავშირებით პეკინი და მოსკოვი დასავლეთის ქვეყნების გეგმებს ეწინააღმდეგებიან. ჩინეთმა და რუსეთმა გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომაზე სირიასთან დაკავშირებული რეზოლუცია დაბლოკეს. სიტუაცია სირიაში გაუარესდა გაეროს სამშვიდობო მისია ქვეყანაში სერიოზული გამოწვევის წინაშე დგას. ასეთ დროს დამკვირვებლებმა ობიექტურობა მაქსიმალურად უნდა შეინარჩუნონ. და გამოშვების ბოლოს ინფორმაცია, რომელიც ამ წუთისთვის ხდება, ცნობილი გლობალ კონტაქტ კონსალტინგის მფლობელობაში არსებული დაუმონტაჟებელი სატელევიზიო ანტენები დროებით დაყადაღებულია. საგანგებო განცხადებას პროკურატურა არცელებს და მეც აგიკითხავთ ნაწყვეტს ამ განცხადებიდან. უწყება მამურჩევლის მოსყიდვის ფაქტთან დაკავშირებით კონტროლის პალატის მიერ მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე გამოძიება დაიწყო. Global Contact Consulting-ის ადმი საქართველოს კონტროლის პალატის მიმართვის მიუხედავად ცალკე უპირთა მხრიდან კვლავ გრძელდება ამ მრჩევლებისთვის პოლიტიკური სუბიექტის მხარდაჭერის პირობით სატელევიზიო ანტენების გადაცემა. საქართველოს პროკურატურა მიიჩნევს, რომ აღნიშნული ქმედება შესაძლოა შეიცავდეს დანაშაულის ნიშნებს. შესაბამისად, არსებობს საკმარისი საფუძველი დაიწყოს გამოძიება. ამასთანავე პროკურატურას მიზანშეწონილად მიაჩნია გამოიყენოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსით მისთვის მინიჭებული უფლებამოსილება და გამოძიების დასრულებამდე სამართლოს მიმართოს შუამდგომლობით შეპესე გლობალ კონტაქტ კონსალტინგის მფლობელობაში არსებული დაუმონტაჟებელი სატელევიზიო ანტენების დროებით დაყადაღების შესახებ ნათქვამია განცხადებაში. პროკურატურაში განმარტავენ, რომ აღნიშნული ქმედება მიზნად ისახავს შესაძლო დანაშაულის თავიდან აცილებას, ასევე წინასაარჩევნო პროცესების დაცვას შესაძლო დანაშაულებრივი ჩარევისგან, პოლიტიკური პარტიებისა და მოქალაქეთა საარჩევნო უფლებების, ასევე გამოხატვის თავისუფლების უზრუნველყოფას. ეს არის ინფორმაცია, რომელიც ამ წუთისთვის ხდება ცნობილი. ჩვენ ბუნებრივი ამ თემას უფრო ვრცლად 18 საათზე მივბრუნდებით. გამოშვება კი ამით დასრულებული არის. დაგვაუდეთ ჩვენ ერთმანეთს ზუსტად 18 საათზე შევხვდებით.